Liam's-conda 250$. შემდეგ მან და მისმა თანაკლასელებმა იყიდეს მასწავლებლებისთვის საჩუქარი, რომლის ღირებულებაც 120$ თანაბრად გაინაწილეს e რაოდენობაზე. რა თანხა დარჩა Liam's? ჩაწერეთ პასუხი გამოსახულების სახით. მოდე ხოლმე დაფიქსირეთ კარგად. ესე იგი, ნუ თავიდან მქონდა 250, მაგრამ ამას არ შევეხოთ ჯერ. ვიცით რომ დახარჯეს ამ კლასელებმა Liam's-ჭატვით 120$. და შემდეგ თანაბრად gain-აწილეს ira-ოვნებაზე. ანუ თვითონ ამ ბავშვებს რაოდენობა არის ინ, ანუ et. და თანაბრად gain-აწილესო, ესე იგი, ტიტეულმა ბავშვმა دادო 120 დოლარი გაყოფილი ეზე. 120 დოლარი გაყოფილი, მაგალითად, 12 ბავშვ რო ყოფილიყო, ტიტეულმა დადებდა 10 დოლარს. რომ ყოფილიყო 10 ბავში ტიტეული დადებდა 12-ს, მაგრამ რამდენი არის ე, არ ვიცით. ამიტომ თვითონ დადო 120 გაყოფილი ეზე. ესე იგი, Li li lebuli, asoci, lia ara, li. Liam מצטדו 120 gaqopili eze. Машин Liam's darcheboda 250? gamoklebulli 120 gaqopili eze. Kartuli ara, inglisuri. ნახოთ. Martha Liam. შემდეგი. Angela mimgzavrat taksit megorobtan ertat. Rodesats danishnulebis adgilas mividnen, mat tanabrat gaiqves 48 dollar'i gadasakhati J raudonobadze. Kardamis Angela'm gadaikhada 5 dollar'i damatebiti gasamrjelo. რამდენი გადაიხადა ანჯელამ სულ? ისე უნდა ჩავწეროთ გამოსახულების სახით. ისე ძალიან მარტივად. ნუ პირველ რიგში, რადგან 5$ ვიცით რომ გადაიხადა, შეგვიძლია 48$ მოვაკლოთ 5$, ანუ 53 დარჩებოდა. იმიტომ რომ, ნუ 5$ ვიცით რომ გადაიხადა. და კიდე გარდა ამისა ა ა არა, არასწორად უყურებ. არასწორად უყურებ. 48$ კი არ გochondmas, 48$ გადაიხადეს, ჩემს ბრალია, პირობას არ მივexecutionContextურად გავკარგე. მოგლე რომ 48 დოლარი გადაიხადეს ერთად და გაიყოს გაყოს ჯეი რაოდენობაზე. ესე იგი, თიცეულმა გადაიხადა 48 გაყოფილი ჯეიზე. ესე იგი, ჩვენმა ანჯელამაც გადაიხადა 48 გაყოფილი ჯეიზე. მაგრამ ამასთან ერთად, მან კიდევ გადაიხადა 5 დოლარი. ესე იგი, ჯამში მას გადაውhti აი ეს ციდი, ანუ 48 გაყოფილი ჯეიზე პლუს 5. შემდეგ, საラム მიიღო 55 დოლარი დაបადების დღეზე, თანხის რაღაც ნაწილით маниყი და 3 მაისური თითეული M დოლარად. ისე რომ რამდენი დოლარი დარჩას arras? ესე იგი 55 დოლარი ჰქონდა და შემდეგ იყიდა 3 მაისური, თითო მაისური ღირდა M დოლარი. მაგალითად ეს M-ი რომ იყოს 10, 10 მაისური ბევრია, მაგრამ მაინც M ა თუ 10 დოლარი უნდათ ხო? M-ი რომ იყოს 10, მაშინ 3 მაისური დაუჯდება და 30 დოლარი და 55-ს - 30, 25 დარჩებოდა. а грам m-ი ხომ არ უchitz რამდენია. 아무том 3 ჯერ m დოლარი დაუ ხარჯავს, то есть я дарчebo да 55-ს минус 3 გამრავლებული m-ზე. Савана гэгмауда, шоколадис 400 гранулის თანაბრად განაწილებას x რაოდენობის براუნიში. Самцоხარავო ძმ холод тафа براуниში ა, ხო, არასწორად זავიცხე. ბоло тафа براуниში შენ წამიგითხა. სამწუხაროდ, ბოლო ტაფა ბრაუნიში მოხდა 32-ის ნაკლები გრანულა, ვიდრე საונה გეკმავდა. რამდენი შოკოლადის გრანულაა ბოლო ბრაუნიში? მოდი, ნახოთ. ესე იგი, ვიცით რომ უნდა და 400 გრანულის თანაბრად განაწილება X რაოდენობის ბრაუნიში. მაგრამ ბოლოში მოხდა მხოლოდ ბოლოში მოხდა 32-ის ნაკლები. ხო, ნახოთ. ესე იგი, თითო ბრაუნიზე მოდის 400 გაყოფილი X-ზე რაოდენობის გრანულა. ამიტომ მოდი ეს დავწეროთ. რომ არ არეოდა სიტუაცია, მაშინ ბოლო براუნიშის იქნებოდა 400 გაყოფილი X-ზე რაოდენობა, ხო? მაგრამ ბოლო براუნის სამწუხაროდ არ შეხვდა ამდენივე, იმიტომ რომ აღარ მორჩა საკმარისი რაოდენობა. მორჩა შეხვდა 32-ის ნაკლები. ესე იგი, რაც უნდა შეხვედროდა, მაგაზე 32-ის ნაკლები შეხვდა. ამიტომ მინუს ამ რაოდენობაზე 32. ესე იგი, ნორმალურ სტანდარტულ რაოდენობაზე ამდენით, ანუ 32-ის ნაკლები, ანუ აი ამდენი გრანულა მოხტა براუნიშს.